ბიზნეს ომბუდსმენი გიორგი პერდაია დღეს სასტუმრო რედისონში ბიზნეს ასოციაციის წევრებს შეხვდა. შეხვედრაზე ის პროექტები განიხილეს, რომელიც შემოსავლების სამსახურში ხორციელდება. საუბარი შეეხო საწარმო დანაკარგების საკითხს და შემოსავლების სამსახურის ახალ ინიციატივებს. გიორგი პერდაიას განცხადებით, ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრები სისტემატურად იმართება და იგი მომავალშიც გაგრძელდება. Businesses from corruption is very high. როგორც თქვენ იცით, ბოლო წლების მანძილზე წარმოდგენილი ძალიან ბევრი პრობლემა შემოსავლების სამსახურში უკვე ზოგიერთი გადაწყდა და ძალიან ბევრზე მუშაობა მიმდინარეობს. შესაბამისად, გვაინტერესებს დაველაპარაკოთ ერთმანეთს, თუ როგორ წყდება ეს, თუ არიან კმაყოფილები ამ გადაწყვეტილებებით და რა პრობლემები არის დარჩენილი შემოსავლების სამსახურთან დაკავშირებით. ეს არ არის ერთი შეხვედრა, რომელიც ამ პრობლემას მიეძღვნა. ჩვენ ვმუშაობთ როგორც ბიზნეს ომბუდსმენთან, ისე სხვადასხვა სტრუქტურებთან. დღეს იქნება უბრალოდ ამ პოზიციების შეჯერება, ვინაიდან მხარდაჭერა საერთო ბიზნეს სტრუქტურების და იმათი, ვინც არიან დღესაც მოწვეულები, ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია.